Բարի երեկո, դուք դիտում եք 3-րդ ալիք եթերում Էքոյի լրատվական թողարկումն է, ձեզ հետ է Սիրուշ Անտոնյանը, օրվա կարևոր լուրերը նախ մի քանի խոսքով։ Վրաստանում վարելանյութի արժեքը աստիճանաբար բարձրանում է։ Առանց ծնողների մնացած 5 անչափահասները տատիկի և պապիկի մոտ։ Մոտոսիրահարների մրցում Ռաբաթի բերդում։ Վերջին 2 ամիսների ընթացքում աշխարհի առաջատար նավթային շուկաներում վարելանյութի գները նվազում է։ Նավթամթերքների ներմուծողների միության տվյալներով 2019 թվականի հունիսի 7-ին Լոնդոնում 1 բարելի նավթի գինը հասել է $63, իսկ Նյու Յորքում մոտ 54։ Չնայած սրան, Վրաստանում վարելանյութի արժեքը աստիճանաբար բարձրանում է։ Գուասխավդի, թվատ 20 լարիսած, ախլա ուասխավ 10 լարիսած, դա հայի գարիս գազխավեպա։ Ցուդի არის, სათავის გაძვირება, სათავზია დამოკიდებული ეკონომიკა, მიყვება ამას ყველაფრის გაძვირება, მომსახურება. ფასი ყველგან ერთი დაიგივია. ძირია. ყველგან არის მომატებული მდგომარეობა. ჩემ ჯიბეზე რო აისახება, ხელფასი არ მაქვს სათანადო და იმიტომ. მე ყოველდღურად ვასხავ 10 12 ლარისას და არ ამყოფს და მე რა უნდა ავიღო აქედან იმდენი რომ სათავის ფული სახში ვაკმარო და ყველას. არა, ძირია ყველაფერი. ყველაზე დაბალი ფასი არის 2 ლარი და 20 თეთრია და 2 ლარზე 20 თეთრის რომ იმაშავას ხავ. ხალხიც ვეღარ მოძრაობს. ხალხიც იმიტომ ვერ მოძრაობს, ფული არ არის ხალხში. შეიძლებაც ხან თვეში მინიმუმ 1-500 ლიტრას მაინც გვას. ხელისუფლება აძვირებს ყოველდღურად და ეგ მაგაში დარწმუნებული ვარ. ის რა თვაძვით და მაგას ვერ გიქნება. სხვა კანონგეთან შედარებით ჩვენთან რა ვიცი და ნორმალური ფასებია. მაგრამ რა ხაც არ ვაუწეს ყველა კლიენტი წუწუნებს. ცოტასაც ასხავენ და აღარც მოდიან, უფრო იმას ეძებენ, რომ ნაკლებ ფასი ჩაასხან სადმე სხვაგანა. შირათ ვასხავ, რა თქმა უნდა, მისაღები არ არის, მაგრამ რა შეიძლება. სხვაგან არ არის. საქართველოში ყოველთვის ეგრეა, ფასი ყოველთვის მაღალია, ვიდრე ხარისხი. Ծնողների մնացած 5 երեխաներին մեծացնում են 80-ամյա պապիկը եւ 74 ամյա տատիկը։ Ինչպես հայտնի է, երեխաներից ավակը 17, իսկ կրտսերը 9 տարեկան է։ 7 հոգուց բաղկացած ընտանիքի միակ եկամուտը 550 լարի չափով սոցիալական օգնությունն է։ Գումարը բավարարում է միայն սննդամթերք գնելու համար։ 80-ամյա գյուղացին դժվարանում է տեղաշարժվել վերջին ժամանակաշրջանում, առողջական խնդիրները էլ ավելի են անհանգստացում 5 երեխաների պապիկին։ Տեղական իշխանությունում ասում են, որ վերջին 2 տարիների ընթացքում ձմրանը փայտով օգնում են կարիքավոր ընտանիքին։ Რაც გინდა არ იყოს ასაკიანი ქალი. მეჭის, მაგრამ აინც გაჭირებით უკეთამ, რა. რა ჩაცმა უნდა, ჭამა უნდა, რვეული უნდა, პასტა უნდა, ციგნი უნდა, შილო. ყოველთვის 2-3 წული ყიდულობთ. ეხლა ნდელი ფეხსაცმელია, 2 დღეში იგლიჭება და ყრიათ. кай ფული უნდა კია, მაგრამ არ ძლემს არაფერსა. აღარ ვარ გაეს ბაბო, ეს მიჭერს, ეს ასია, ეს არ არის მოდაში, ეს ასია. ახლანდელებისა ხო იცით? სულ ნაირ-ნაირი უნდათ. ჩვენ დრო ხო არიღო რომ დაკერებული ჩაიცვა, გაგლეჭილი ჩაიცვა. ჩვენი პენსია და ბუშვი პენსიით. ქოჟილა უნდნენილა. აბარა რაღა ნახრემა ხდრავენ. ზოგიერთი სამ, ზოგიერთი სამ. წრეულარ დამეთესია, ყარებზე, ყარებზე. შემოდგომით ვერ მოუხანი, გაზაფხულდა გაჭირდა. ამიჯეს ახლა შეშა და ერთიც საწავი. რო ხანე მოუხნა და დავწესდა. საწავი რომ ექნება, იუჩე მექანიზატორსა და დავათესინამ. Ախալցիխեի 2 հանրային դպրոցներում Վրաստանի անկախության օրը նշել են կարմիր վսկապներով։ Վրաստանում խորհրդային խորհրդանշաններ օգտագործելն արգելված է։ Թե ինչու են օգտագործում նման խորհրդանշաններ, այս մասին 9-րդ ալիքի մոտ խոսում է Ախալցիխեի բնակչությունը։ Արվեց ախմեբի մաքսակցիել։ Սակարտվելոշի ունդա իստավլեպոտես, նորմալուրի ստավլեպա ունդա իխոս, ունդա մի եկցես, կոլաս, ուրադղեպա ուծիլեպլատ, կոլանի ունդա վիխոտ չարտուլեպիրոմ, հաղաց ալս, գլախա արգամ մովիտես, հաղաց գլախա արմողտես։ Դիդի դանաշավոլի արամգոնի արո իխոս։ Եվրոպաշից ուկետի է, թե զոգերծ կոլեպշտ դա Ամերիկաշից ուկետի է, դա սուադասխա փերեվի, հա, պրոստա սուսխանայրը ծածարեն իք։ Սակարտվելոշի շելեպը կի ագզալուլի այս Գեորգիևսկիս տրակտատիս հաղացիս լենտեվի ռո արի մանը։ Իմաս իմ ადამიანს რომელსაც ომია გამოვლილი იმისთვის ეს ყველაფერი არის და რუსული სიმღერები ნამდვილად არ არის სასურველი მაგრამ ხალხის ახოვის წინააღმდეგი არა ვარ ნამდვილად ალბათ ინფორმაცია რა აქვს არ არიან ინფორმირებულები ალბათ
თავრობის ბრალია ეს, რომ ისინი აკეთებენ ასეთ რაღაცას, თორე ახლა ზვიადის დროს და მიშას დროს ვინ გაბედავდა მაგას, რომ რუსულ სიმბოლიკები და ვარსკვლავები და დროშები გამოეტანათ. ეგ არის მიზან მიმართული, რომ ჩვენ ევროპაში არ შევიდეთ. კოლონია ვიყავით ადრე, ისე უნდათ რომ გავხდეთ ის კოლონია, რაც ვიყავით ადრე. დაჯადი უნდა იყოს მან, რა საჭირო ახლა ჩვენ აღარ გჭირდებოდა. მე იმიტომ იყენებენ, რომ ისევდაც კიდევ არიან მომხრეები, შემორჩენილი არიან. აღარაფერი აღარ გვაკავშირებს ნამდვილად იმ ძველ წყობასთან. მშობელი თვითონ როგორ რას ისურვებს, როგორ რა პრინციპით ჩაასმენს, ბავშვს ეს ჩვენი ისტორია, ჩვენი წარსული ვერ დავკარგავთ. Rabati Berti motociklavash ais titqos sgrelu hamar mrtsaktsumein 17 motosirahar yev professional. Megdar kskskvel e jama 13:00-in gyugh greli bartsunkits yev arachin masnakits e havanabar jama 15:00-in petke liner Rabati taratskum. Mrtsaktsutyan glkhavor mrtsavar Mamuka Pekrishvilin asume vor akhaltsikhe um Tbilisi Enduro Georgia yev akhaltsikhe motociklavareri michev sa arachin mrtsumne. VK-agrerov yev nvernerov havanavorum e akhaltsikhe khagakapetaran. Khagakapetarani mshakuti yev sporti gortsakalutyan ghekavarn asume vor nma mrts შარერ ახალციხეომ ჰაჯახ პეთკი ანცკაცვენ ახალციხეი მოტოციკლავარერი აკუმბა კრუმე ბერთი ანვანუმა აისინკან კასტლ რაიდერს ჩვენს ხალხში რამდენიმე წელიწადია არსებობს მოტომოყვარულთა კლუბი ისინი თავისი ენთუზიაზმით საკმაოდ ისეთი მავალი წელი ამ საქმეს ემსახურებიან ყავ თავიანთი მეგობრები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში და დღეს გადაწყვიტეს რომ ჩაეტარებინათ ჩვენს ქალაქში ასეთი კარგი შეჯიბრი რასაც ქვია რაბათის ციხის მხედარი იყო შესარჩევი ტური საკვალიფიკაციო ტური 17 მონაწილე იყო და დღესაც ასევე გადანაწილდა თუ როგორი თარმიმდევრობით უნდა წასულიყვნენ დღეს შეჯიბრზე და ამ თარმიმდევრობით დღეს ამ მონაწილეობა აიღეს სტარტი და ველოდებით უკვე ფინიშზე ნახოთ ვინ იქნება ამ დიდი რთული გზის გამარჯვებული. რა თქმა უნდა ძალიან აზარტულია, მაგრამ მნიშვნელოვანია ჩვენი კლუბისთვისაც, ქალაქისთვისაც. რაბათის ციხის პიარია, ახალციხის პიარია და ეს პირველად ტარდება ახალციხეში და მომდენო წლებში ალბათ უფრო მეტი მხარდაჭერა გვექნება. ალაკის მუნიციპალიტეტიდან დაგვეხმარნენ ეხაც სიგელები, მედლები მოგცეს. მხარდაჭერა ქონდა რა და მომავალში ალბათ უფრო სერიოზულად ჩავატარებთ, ჩვენ საერთაშორისოსაც ჩავატარებთ. აქ თუ რა თქმა უნდა ცოტა მეტი დახმარება, მეტი ფარში გომა გვექნება. ძალიან ისეთი ადგილებია რა, ეს კედელივით კლდეა, უნდა ავიდნენ კლდეზე, ჩაუდნენ წყალში, ალახში და პატარა ბილიკებია ისეთი, სადაც ძახილის ნიშნები გვაქვს დადებული იმისთვის, რომ რაღაც არ გადაორნა 100 მეტრი შეიძლება გადაორდეს, ჩავარდეს, მაგრამ მრბოლელები უკვე ისი არიან, თითქმის პროფესიონალ დონეზე დადიან და არ გვეშინია რა მაგის. 18-19 არტურ ბალასანიანი. დრო დავაფინიშე, მეგონა უფრო მალე დავაფინიშებდი, მაგრამ რაღაც გარკვეული პრობლემების გამო, ანუ გზა შემეშავა, არასწორად წავედი, არასწორები მიმართულებით და დავკარგე 40 წუთი 1 საათამდე, უფრო გვიან მოვედი. მოლოდინი მქონდა რომ საპირველზე მაინც გავიდოდი, მაგრამ აი რომ გავიმარჯვებდი, მაგას ვერ დავაზუსტებდი რა, არ ვიცოდი ზუსტად. ნუ ძალიან გახარებულიო რა თქმა უნდა. საერთოდ ნებისმიერი შეჯიბრი არის დიდი გამოცდილება რაიდერებისთვის. და ეს რო შეკრულია ერთ ბაშად, ჩვენ დავდივართ როგორ აი პატარა ადგილებში და ეს იყო 40 კილომეტრამდე დაახლოებით იყო და ძალიან ფიზიკურადაც დავიტვირთეთ, ძალიან ძნელი ადგილებიც იყო და ყველაფერი გამოვიარეთ. ყოველ წელს უნდა ჩატარდეს სახელმწიფოში და გვინდა რომ უფრო გავაძლიეროთ, ეხლა ახალგაზრდობაც მოდის, ჩვენ უკვე დავბერდით ამ საქმისთვის. ჩვენ ვართ მოყვარულები და ახალგაზრდობას დიდი შანსები აქვს, შეუძლიათ უკვე პროფებში გადავიდნენ. აგერ ბიჭები თბილისიდან ჩვენი სტუმრები იდეალურად დადიან. რა თქმა უნდა, პირველი ნაბიჯებისთვის შეცდომები იყო. ანუ დალაგების ეს ნიშნავს, რომ მომვალისთვის უფრო უნდა იყოს ძად. და ყველაზე მთავარი მე რა მომეწონა, რომ ასაკობრივი თემა არის და 20 წლის ბავში 40 წლის და 60 წლის კაცი ჩვენ ერთად გავიარეთ ეს ყველაფერი. მე მინდა რომ აუცილებლად მომავალ წელსაც გავაგზავნოთ. Ազգային գործակալության տվյալների համաձայն հունիսի 10-ին Վրաստանում մոտի ջերմաստիճանը չի բարելավում։ Սամսխեջավախքի տարածաշրջանային եղանակի տեսությունը հետևյալն է։ Քաղաք ախալցի խեմ սպասվում է երկարատև անձրևոտի ջերմաստիճանը 17 աստիճան է։
Ինոց մինդարում սպասվում են տեղումներ անձրևի տեսքով։ Ախալքալակում սպասվում է երկարատև անձրևոտի ջերմաստիճանը նվազում է։ Ասպինձևում սպասվում է անպամած անձրևային եղանակոտի ջերմաստիճանը 15 աստիճան է։ Ադիգենում սպասվում է արևախառն անձրևոտի ջերմաստիճանը 13 աստիճան է։ Բորջոմում կգերիշխի անպամած եղանակաոտի ջերմաստիճանը 15 աստիճան է։ Այսօրվա համար նախատեսված էր այսքանը, նորանոր լուրերով կհանդիպեք 5-7 երեկոյան ձեզ հետ սիրուշ Անտոնյանը, հաջողություն։